ბიძახიან რომ მე-12 მე-13 საუკუნეში აშენებული. მე-14 საუკუნეში არისო რესტავრაცია გაკეთებული. ღვთისმშობლობას, მარიამობას, გიორგობას, ყველა დღესასწაულს. სანამ ეს აშენდებოდა ეს ეკლესია, მანამდე იქ დავდიოდით მთელი ორი სოფელი და იქ ლოცულობდით. ძალიან დიდი სასიამოვნოა. მე კი არა, სულ ყველას უხარია და სულ ყველას გვიხარია. ყველას მთლიან საქართველოს გაუხარდება, რომ ამ ხელა მონასტერი და ამ ხელა ტაძარი რომ აღდგეს.